ერთი თქვენგანი გამცემს ლიტერატურული პრემია საბას ლაურეატი საუკეთესო პროზაული ნაწარმოების ტიტულით და წიგნის ავტორი, მწერალი რუსუდან რუხაძე გემოვნებიანი ნარატივით. ასევე სტუმრების ბლოგში ნინო ბაციაშვილი, მოჭადრაკე, მსოფლიოში 36 ქალი, რომელსაც გროსმაისტერის წოდება აქვს. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლახიძესთან ერთად. ლიტერატურული პრემია საბას გამარჯვებულების ვინაობა სულ ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი, ჩვენ ამაზე გავამახვილებთ ცხადია ყურადღება ქალების ნარატივში. საუკეთესო პროზაული კრებულის ტიტულიც განვიხილეთ და დღევანდელი გადაცემის პირველ სტუმარს ერგო სწორედ ეს ტიტული რუსუდან რუხაძე მწერალი ნარატივით, როგორც ანონსში უკვე ვნახეთ. მოგესალმებით ბატონო რუსუდან, უგმის მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავთ გამარჯვებას. არაერთ გზის გქონიათ მსგავსი ტიპის გამარჯვებები, მიუხედავად იმისა, რომ სულ ცოტა ხანია რაც წერა დაიწყეთ, რამდენადაც ვიცი. სადებიუტო წიგნიც გვახსოვს, ჩაისთან მოსაყოლი ამბები. თუმცა საიდან იწყება წერის სიყვარული არ გვახსოვს. სწორედ ამაზე დავიწყოთ საუბარი, დავიწყოთ თავიდან, როდის დაიწერა პირველი ჩანახატი. წერის სიყვარული მე მახსოვს საიდანაც იწყება, ეს არის ის დრო, როდესაც აღმოჩნდი გაზეთში სამუშაოდ. მას შემდეგ რაც ისტორიული დავამთავრე და საქმე ვერ ვიშოვე ჩემი პროფესიით და შემთხვევით აღმოჩნდი გაზეთში და აღმოვაჩინე, რომ ამბების დაწერა, ანუ წერითი მეტყველება ჩემთვის უფრო კომფორტული იყო, ვიდრე ლაპარაკი და მაშინ ვთქვი, რომ წერა ლაპარაკის ნაცვლად და დავიწყე წერა ოღონდ ნამდვილი ამბების. მხატვრული პროზა ძალიან გვიან. ნამდვილი ამბების გვახსოვს ეს პერიოდი ჟურნალისტიკაში აქტიური ყავით ჩაფლური, სწორედ ეს მიმართულებაც აირჩიეთ პროფესიული კუთხით. სად იბადება ამბები, რომელიც მკითხველისთვის გაზიარების სურვილს ბადებს, ასე დავარქვათ. ცხადში სიზმარში არ ვიცი, ყველგან იბადება ეს ამბები, ყველგან არიან პერსონაჟები, მაგრამ აი შეიძლება ვთქვათ, ჩემი მეგობარიც კი აღმოჩნდეს ჩემ ტექსტში, მაგრამ ის თავს მაინც ვერ ამოიცნობს, იმიტომ რომ მხატვრული ტექსტი მაინც უკარგავს ამ კონტურებს და შეიძლება ეს რაღაცა მასალა იყოს, ვთქვათ, მისი რაღაცა ისტორია, ან ფრაზა, ან ვთქვათ, რაღაცა შტრიხი გარეგნობის, მაგრამ ჯამში სახეცვლილია ეს ყველაფერი და ამიტომ ყველანო მოძებნიან საკუთარ თავებს ამ ტექსტებში. თუმცა შეიძლება ნებისმიერ ადგილას დაიბადოს სწორედ ეს ინსპირაცია და შემდეგ გადავიდეს კი, ეს ახლა ღმერთს მაუწყის სადა როდის იბადება, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ძალიან ძველი ამბებიც კი, რომლებიც თითქოს მივიწყებული მქონდა, როდესაც დავიწყე მხატვრული პროზის წერა, ასე ვთქვათ, გაცოცხლდა და ისინიც გამომადგა, ასე ვთქვათ, მთავარ თემებად. ბავშვობის დაბეჭდილებებიც იყო აქ ასახული? კი, საკმაოდ ბევრია ბავშვობაში არ გიფიქრიეთ წერას? არასდროს არ მიფიქრია მხატვრული ტექსტის შექმნა, არ მქონდა ეს დიდი ნიჭი, რა ვიცი, ბავშვობაშიც არ წერდი და სურვილიც არ მქონდა. 4-5 წელია რაც. 4-5 წელია და უკვე წარმატების კასკადი შეიძლება ასე ითქვას თქვენს ხარჯზე ერთი თქვენგანი გამცემს. სწორედ ამ წიგნზე უნდა გავამახვილოთ. პირველი ესეთი მნიშვნელოვანი პრემიაა ჩემთვის და ცოტა დამაბნია, იმიტომ რომ არ ვიცი ხა რა რეაქცია მექნება. ამის შემდეგ რა სიხარული ერთია, მაგრამ მეორეა პასუხისმგებლობა, რომელსაც რაღაც პრემია გააკისრებს და ასევე შეიძლება გამიჩნდეს უფრო მეტი თვითკრიტიკა ჩემ ტექსტებთან და რაღაცა პაუზაც კი ავიღო, არ ვიცი. თქვენ უბრალოდ უნდა განაგრძოთ ის საქმე, რომელიც არჩეულებრივად გამოგდით და უამრავი მკითხველი გელოდებათ. პაუზას არ მივიღებთ, არანაირად ქალების ნარატივის სერიალში ვაცხადებთ თამამად. რამდენი მოთხრობაა კრებულში? განვიხილოთ სწორედ ეს წიგნი. 10 მოთხრობა. და როგორია რუსუდან რუხაძის ხედვა კონკრეტულ ნაწარმოებში? არის ძალიან გრძნობიარე ვარ და აი ეს ყველაფერი აქ ჩავდე, თითქოს ისე არ მეტყობა ხოლმე ეს ჩემი ემოციები, მაგრამ წერა, ასე ვთქვათ, მიშველა. თერაპიულია ჩემთვის ძალიან წერა, და არა მხოლოდ თქვენთვის. მე წავიკითხე კრიტიკოსების განსჯაც და შესაბამისად თერაპია იქაც გარკვეულწილად იყო ნათქვამი. თვითონაც იგივენაირი, ასე ვთქვათ, ფუნქცია აქვს ამ ტექსტებს, მაგრამ მართალი რო გითხრათ, ამ გამარჯვებას დიდად არ ველოდი და ორმაგად გამეხი. არ ველოდი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ავტორების, კარგი წიგნები იყო წარდგენილი ამ ნომინაციაში და ყველას ურჩევ ხოლმე, რომ სანამ ლაურეატს შეაფასებენ, ნომინანტებიც აუცილებლად წაიკითხო. თუმცა ეს არ არის პირველი გამარჯვება, მახსოვს ადრე ლიტერატურული კონკურსის წეროს, კი რაღაც კონკურსების ფინალისტი. საბა 2014 წელსაც იყო რამდენად. მაშინ ვიყავი, ხო, საუკეთესო დებიუტში ნომინანტი. რას ნიშნავს თქვენთვის მსგავსი გამარჯვებები? მეტ მოტივაციას და ინსპირაციას გამძაფრებას შეიძლება ვთქვათ ასე რომ ნიშნავს. ველოდები რომ ხო, უფრო წამახალისებს ეს ყველაფერი, თუმცა იცით რა არის, რომც არ იყოს ეს გამარჯვებები, ალბათ დავწერ, იმიტომ რომ ხშირად ვამბობ წერ ჩემი შვილებისთვის, რომ ეს მათთან ურთიერთობის ფორმაა, რომ მათ კონდეთ ყველა შეკითხვაზე პასუხი ამ ტექსტებში. იგეგმება თუ არა კრებულის თარგმანი?
აი ეს არ ვიცი, ეს ჩემზე არ არის დამოკიდებული, უფრო გამომცემლზე, წიგნის ცენტრზე და ასე. ჩაისთან მოსაყოლი ამბები ნათარგმნია რამდენადაც ვიცი. რაღაც მოთხრობები არის ნათარგმნი, აზერბაიჯანულად, თურქულად, ინგლისურად, გერმანულად, ეხლა კიდე მიდის რაღაც პროექტი. რომელი პერსონაჟია რუსუდანი? ადა თუ ევა? რომელი უფრო ახლოსაა თქვენთან? იცით კარგად აღარც მახსოვს მათი ძირითადი რაღაცა ტექსტებთან მეწყებასო და გაუცხოება და მე მავიწყდებ ან რომ იმდენად ბევრი ამბავი ტრიალებს თავში რომ უფრო გაუცხოება გვემართება. ხო აი იქ ცხოვრობ ხოლმე და მე რა სხვა პერსონაჟში გადავსახლდები ხოლმე და ასე რომ იმათ ვტოვებ. ახლა რომელ პერსონაჟში ცხოვრობს რუსუდანი? ახლა არ წერ სხვათა შორის არა. კითხვის, იმიტომ რომ ძალიან მიჭირს ამ ბოლო დროს კითხვასთან ერთად წერაც და მაგ ხოლმე პერიოდები როცა კითხულობ წიგნებს და მე როცა წერ. იმიტომ რომ ანუ ჯერჯერობით არ ვიცით როდის გველის მორიგი წიგნის პრეზენტაცია, თუმცა ველოდებით. იცით, მეორე კრებულის მერე მაქვს კიდე ერთი მოთხრობა და მეორეზეც მუშაობ, მაგრამ როდის იქნება ეგ ხა მარტო მუშაობ. გადავინაცვლოთ ცოტა ადრე, მაშინ აუცილებლად უნდა გავიცნოთ რუსუდან ლუხაძე კიდევ უფრო ახლოს, იყო ჟურნალისტიკის ფაკულტეტი, რამდენადაც ვიცი, პირველადი პროფესიული არჩევანი. სამაგისტრო პროგრამა. რა ფორმატის გადაცემას წაიყვანდეთ? არა, ტელევიზიაში ვერ ვიმუშავებ. იმიტომ რომ წერა მიყვარს. ხოლო წერაზე ვარ კონცენტრირებული. ხოლო ჩემთვის უფრო კომფორტულია წერა. თუმცა თქვენ მუშაობთ გენდერული საკითხების გაშუქების მიმართულებით, ეს ძალიან მაინტერესებს სწორედ ეს თემა. როგორ აშუქებს მედია გენდერულ საკითხებს? პირდაპირ ჩვენს გადაცემაზეა ასახული თქვენი ძალიან საინტერესო უკვე ეს არის ერთ-ერთი ჩემი ინტერესის საგანი, როგორ აშუქებს გენდერულ საკითხებს მედია და ბოლო წლებია ვაკვირდები კიდეც. შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტი მგრძნობელობით ვიდრე რამდენიმე წლის წინ, თუმცა მე ვფიქრობ, რომ კიდევ მეტია სამუშაო მედია მენეჯერებთან, ჟურნალისტებთან. თქვენი გადაცემის ხშირი მაყურებელი ვარ. ძალიან გვახარებს ეს ფაქტი. ხო, რომ აი ამ კუთხით შევაფასო, თქვათ, როგორ შუქდება საკითხები. შეგვიფასეთ პირდაპირ ეთერში. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტია და ბევრ ქალს ალბათ წაახალისებს და გაამხნევებს კიდეც, მაგრამ რა თქმა უნდა, საფრთხეც არსებობს იმის, რომ მსგავსმა გადაცემამ გააჩინოს შეხედულება იმის შესახებ, რომ ქალების ნარატივი არის მხოლოდ წარმატებული ლიდერი და ძლიერი ქალების მიღწევებზე საუბარი. რეალურად არა, ჩვენ სხვა საკითხებსაც ვეხებით პრინციპში. ხო, მაგრამ აი ეპითეტებში ხშირად ჭარბობს ხოლმე ასეთი შეფასებები ამ ქალების და ამიტომაც მგონია, რომ ლიტერატურას აქვს თავისი დიდი მნიშვნელობა, რომ აი ეს მრავალფეროვანი ნარატიvi, კიდევ უფრო სიღრმისეული ნარატივის ამოკითხვა შეიძლება ქალი ავტორების ტექსტებში. აუცილებლად გავითვალისწინებთ ამ მიმართულებას და ცხადია, კიდევ უფრო მეტადაც გავამახვილებთ ყურადღებას, თუმცა ქალების ნარატივი ამაზე ორიენტირებულია, სწორედ ქალბატონების წახალისება იმიტომ ხდება, რომ წარმატებული გზა ნებისმიერ საკითხში შეიძლება იყოს და ოჯახშიც და არა მხოლოდ თქვათ კარიერულ სვლაზე ორიენტირებული. ჯიპაც გვახსოვს და არის ახლაც თქვენს აქტიურ სამუშაო გრაფიკში. ლექტორი, შემოქმედებით წერას ვასწავლი და ეს ალბათ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საქმეა, როცა ამ კურსს უძღვებ. და აქვე ჟურნალის რედაქტორიც ხართ. უამრავ საქმეს ითავსებთ ერთდროულად. ხო, მუდმივის რედაქტორი, მაქტიკომის ჟურნალის რედაქტორი ვარ და კავკასიის უნივერსიტეტშიც მაქვს ლექცია. რა იქნება მომდევნო ნაბიჯი რუსუდან ლუხაძესთვის? არც მე მინდა რომ ამ საქმეში დიდხანს დავრჩე, იმიტომ რომ არ მბეზრდება ჟურნალისტიკაში ყოფნა. სულ მეგონა რომ დაუბრუნდებოდი ჩემს პროფესიას, მაგრამ წლების განმავლობაში აღმოჩნდა რომ სამუდამოდ დავემშვიდობ. იურისპრუდენცია საერთოდ არ განიხილება თქვენს სამუშაო გზაზე. არა, ისტორიული დავამთავრე. ისტორიული დაამთავრეთ. ხო, ისტორიკოსი. არც ეს მიმართულება არ განიხილება ჯერჯერობით მომდევნო ნაბიჯებში. ალბათ ვეღარ. ალბათ ვეღარ. ძალიან რთული ამ ხელა წყვეტის მერე დაბრუნა. და მე როგორც ვიცი, ტაიმ მენეჯმენტზე იმუშავეთ დიდი ხნის განმავლობაში, დიდი დრო დასჭირდა რუსუდან ლუხაძეს იმისთვის, რომ ყველაფერი დაელაგებინა როგორც ასე ითვლიან თაროზე და თავისუფალი დროც დარჩენოდა ოჯახისთვის და ხო, ბევრი დრო დამჭირდა მართლა ამისთვის, რომ აი როცა დავანებე სამსახურს თავი, რომელიც იყო თქვა 10-დან 6-მდე და ესე ყოველდღიური, რა თქმა უნდა, რთული იყო ამ მცირე პროექტებზე გადასვლა და აწყობა ისე ჩემი საქმის, რომ თავისუფალი დროც დამრჩენოდა, მაგრამ აი მეორე შვილის გაჩენამ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ დღის წესრიგში დააყენა, რომ ასე უნდა გამეკეთებინა და ყველანაირად მოინდომე, რომ ეს თავისუფალი დრო მისთვის დამრჩენოდა. არაჩვეულებრივი დღის წესრიგი, ისეთი რომელიც გაუხარდება თქვენს მკითხველს და დამსწრეს საზოგადოებას, დარწმუნებული ვარ მაყურებელი აღფრთოვანებით ელოდება უკვე მომდევნო პრეზენტაციას თქვენი წიგნისა, რომელზეც აუცილებლად გააგრძელებთ. თუ არ დამაგვიანოთ, რომ მეორე წიგნის პრეზენტაციაზე დამაგვიანდა ბოლოსკენ მივედი საცობების გამო. დიდი მადლობა სწორედ აი იმ ინსპირაციისთვის, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაგებადათ. მადლობა მობრძანებისთვის და
საინტერესო დიალოგისთვის და კიდევ ერთხელ გილოცავთ გამარჯვებას, კიდევ ბრავოს გისურვებთ. წარმატებები თქვენ. რუსუდან რუხაძე მწერალი არაჩვეულებრივი რესპონდენტი ნარატივით იყო, რა თქმა უნდა, გადაცემის არეალში და დრო უკვე ეროვნულ არქივში გადავინაცვლოთ, სადაც ნინი ლონგურაშვილი საინტერესო სტუმართან ერთად ეკატერინე გაბაშვილზე ისაუბრებს. ძალიან გვაინტერესებს სწორედ ის დეტალები, ეს ტრადიციულ რუბრიკად იქცა ქალების ნარატივის არეალში და ამ უმწვრობ ინფორმაციასაც მოგვაწვის ნიჭიერ მწერალზე. მოგესალმებით, ნინი. მოგესალმები გვანცა, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელს და დღეს ჩვენ მოვყვებით ისტორიას ეკატერინე გაბაშვილის ცხოვრების შესახებ და ჩვენ წინაკვირას ქალების ნარატივის მაყურებელს ეს დღე უკვე დავუანონსეთ, ასე რომ უფრო მეტ დეტალს ჩვენ ნათია მირიანაშვილი გვეტყვის საქართველოს ეროვნული არქივის თანამშრომელი, რომელიც დილიდან ჩვენთან ერთად იმყოფება. გამარჯობა, ქალბატონი ნათია და მოგვიყევით ეკატერინე გაბაშვილის შესახებ, რა ინახება პირველ რიგში საქართველოს ეროვნულ არქივში ამ ქალბატონის შესახებ. ეკატერინე გაბაშვილის შესახებ უპირველეს ყოვლისა ჩვენთან ენახება მისი პირადი ფონდი ლიტერატურისა და ხელოვნების განყოფილებაში, რომელიც მართალია ძალიან მცირე რიცხოვანი მასალებით შემოიფარგლება, მაგრამ ძალიან საყურადღებოა. რადგან მასში დაცულია ისეთი პიროვნებების წერილები, როგორიც არის იაკობ გოგებაშვილი, ანტონ ფურცელაძე, თედო სახოკია, გრიგოლ რობაქიძე, პაოლო იაშვილი და ასე შემდეგ. ერთ-ერთ წერილს ხომ ვერ გაიხსენებდით, რომლებიც აი ქალბატონი ეკატერინე გაბაშვილს წერდნენ. ახლა მე წავიკითხო მაგალითად ანტონ ფურცელაძის წერილს, რადგან აი 1911 წელს, როდესაც აღნიშნეს ეკატერინე გაბაშვილის დაბადებიდან 60 წლის იუბილე და სამოღვაწეო ასპარეზზე გამოსვლის 40 წლის იუბილე, ანტონ ფურცელაძე თვითონ ვერ დაესწრო მას და მისასალმებელი წერილი გაუგზავნა და მე მის წინა სიტყვობას წაგიკითხავ, თვითონ წერილი ვრცელია და ამიტომ ვერ წავიკითხავ. დიდად პატივცემულო და საქვეყნო საქმისთვის მოყვარულო შრომელო დაო ეკატერინე, დიდად და დიდად ვწუხარო, ჩემი ავანტყოფობა ნებას არ მაძლეს, დავესწრო იმ დღეს მანდ, როდესაც ჩვენი ერი აფასებს შენს ძვირფას სამწელო და საზოგადო ასპარეზეთ დიდ ნაყოფიერ შრომას. გარწმუნებ, ის ერი მკვდარი არ არის, რომელშმაც იცის ფასი და პატივი მათი, ვისაც მისი კეთილი დღეობისათვის თავი დაუტია და შეუწირა შეძლების და გვარად შესაწირავი. ეს ვისი წერილი არის? ანტონ ფურცელაძის წერილია ეკატერინე გაბაშვილისადმი. კიდევ რა დეტალს გაიხსენებდით ეკატერინე გაბაშვილის ცხოვრებიდან? ეკატერინე გაბაშვილი დაიბადა 1851 წელს სოფელ ახალქალაქში. მისი მამა იყო რევაზ თარხნიშვილი და დედა იყო სოფიო ბაგრატიონი და დავითაშვილისა, რომელიც იყო განათლებული და ძალიან კეთილშობილი ქალი, მაგრამ სამწუხაროდ გარდაიცვალა ადრე და ეკატერინე დარჩა 5 წლის. მისი აღზრდა დაითავა ბებია, რომელიც ძალიან მძიმე ხასიათის ყოფილა და საერთოდ არ ფიქრობდა, რომ ქალს განათლება უნდა მიიღო, მაგრამ მამის დაჟინებული მოთხოვნით ეკატერინემ დაიწყო სწავლა ჯერ თვითონ გორში და მერე გადაიყვანეს თბილისში, სწავლობდა ჯერ გერმანულ სასწავლებელში და მერე მადამ ფავრის პანსიონში, სადაც მისი მასწავლებლები იყვნენ იაკობ გოგებაშვილი და ალექსანდრე ცაგარელი. როდესაც პანსიონი დაამთავრა, იგი დაბრუნდა გორში და იქ დაიწყო მასწავლებლობა. მერე ისე უბრუნდება თბილისში, აქ გაყვა იგი ცოლად რევაზ გაბაშვილს, მათ 11 შვილი შეეძინათ და მიუხედავად იმისა, რომ 11 შვილი ჰყავდათ, მას იგი აქტიურად მოღვაწეობდა როგორც სამწელო ასპარეზზე, ისევე საზოგადოებრივ ასპარეზზე. როგორი წვლილი მიუძღვის ეკატერინე გაბაშვილს ქართულ ლიტერატურაში? მე როგორც ვიცი, პირველი ქალბატონია, რომელმაც პირველმა შეიტანა ქართულ ლიტერატურაში პროზის მცირე ნაწილები, მინიატურა, სურათი. დიახ, აი სწორედ მისი დიდი დამსახურება ის არის, რომ მან შემოიტანა ყველაზე უფრო რთული ლიტერატურული ჟანრი, მცირე მოთხრობა, ანუ ნოველა. აი და მისი მცირე მოთხრობები ღვინია, გადაიჭეხა მაგდანას ლურჯა, თამარის ფიქრები, არის აი ერთ-ერთი აი პირველი ნაწარმოებები, რომ მცირე მოთხრობის სტილის ნაწარმოებები. პირველი თავის
უმეტესი მოთხრობა ეკატერინემ გამოაქვეყნა 1870 წელს გაზეთ დროებაში. ეს იყო რას ფიქრობენ სოფლის მასწავლებელზე და იგი აქტიურად მოღვაწეობდა მან დაარსა პირველი ქალთა სასწავლებელი, რომელიც იყო 5 წლიანი და აქ გარდა ეს ჭრაკერვას ასწავლიდნენ, მაგრამ ეს იყო ზოგად საგანმანათლებლო საგნებს ასწავლიდნენ და საქველმოქმედო ხასიათის იყო და ამიტომ იქ ისეთი ბავშვები სწავლობდნენ, რომელსაც სწავლის ქირის გადახდის საშუალება არ ჰქონდა. აი ამ სკოლას იგი ხელმძღვანელობდა 15 წლის განმავლობაში. იქ ერთ-ერთი ფემინისტი ქალიც იყო ეკატერინე გაბაშვილი, მან მრავალი ქალთა წრეები და საზოგადოები დაარსა, როგორც თბილისში, ასევე გორში და და ასევე წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების გამგეობის წევრიც იყო და შემდგომში უკვე 82 წლიდან გამგეობის წევრიც იყო. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი ნათია, მადლობა რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად ქალების ნარატივში, აი ასე საინტერესოდ მოგიყავით ეკატერინე გაბაშვილის შესახებ ისტორია, ჩვენ კი მაყურებელს დავემშვიდობებით აი ასეთი საინტერესო ისტორიებით, შემოგიერთდებით იქით კვირას უკვე სხვა მეტად კიდევ უფრო მეტად საინტერესო ქალის ისტორიით. დიდი მადლობა ნინი, აუცილებლად დაველოდებით მორიგ რუბრიკას და რა თქმა უნდა მორიგი ძალიან საინტერესო ადამიანის ცხოვრების განხილვას, უღმეს მადლობა შენ სტუმარს. ცხადია და ეს ინფორმაცია, რომელსაც გვაწვდი, ნამდვილად სასარგებლოა, ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა გავიზიაროთ თითოეულმა ჩვენგანმა. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ქალების ნარატივის სერიალში. დაგვალოდეთ. მორიგი სტუმარი უკვე წარსდგა გემოვნებიანი ნარატივით ჩვენს წინაშე, თუმცა დღეს კონკრეტულ სიახლეზე ვაპირებთ ერთად ყურადღების გამახვილებას. ნინჩო ჯიბლაძე, ასე დავაანონსებ, ჟურნალი ოკეის რედაქტორი. გადაცემაში ეს მიმართულება ჩვენ ჯერჯერობით არ გაგვიხილავს მის სამუშაო გრაფიკში, რომელიც ვრცელია. მოგესალმებით ნინჩო, ღმის მადლობა პირველ რიგში მოგბრძანებისთვის, დროის გამონახვისთვის. ჩვენ არა მხოლოდ სატელევიზიო ფორმატში, არამედ რადიო ფორმატში ჩვენხოდრო ვართ ერთმანეთს და გაგვიხილავს სხვა მიმართულებები. მოგესალმებით გვანცა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა მორიგად მოგბრძანებისთვის. არაერთი საკითხი გვაქვს გავლილი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ახლა კიდევ ერთი ეტაპი გავიარეთ ერთად. და რა პერიოდია დღეს ნინჩოსთვის? რას ნიშნავს კონკრეტული სიახლე თქვენთვის? იყო ჟურნალის მთავარი რედაქტორი, ნიშნავს იმას, რომ უნდა აკმაყოფილებდე გარკვეულწილად იმ მოთხოვნებს, რომელიც საზოგადოებაში არსებობს და იარსებებს, რადგანაც ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ წამიერი რაღაცა გადაცემა, არამედ ეს არის ჟურნალი, წიგნი, რომელიც გარკვეულწილად საზოგადოების გარკვეული ნაწილი ინახავს ასეთ მასალებს და ელოდება მორიგ ნომერს და ცხადია მკითხველი ყავს თავისი, უკვე თავის ნიშა აქვს ანუ შინაარსი, ჩემთვის იქნება ყველაზე უფრო პრიორიტეტული ჟურნალის შინაარსი, თუ რა იქნება შიგნით. როგორ იქნება წარმოდგენილი ეს ახალ ოლიკოს ვესაუბრებოდი ჟურნალი ოკეის სამმავლო გეგმებზე ქალების ნარატივის სერიალში და ახალ რუბრიკებზე სხვა შორის. პირველ რიგში შემოთავაზება განვიხილოთ. დიახ. და თქვენი ინტერესი ახალ საქმიანობაში რამ მოგხიბლათ უკვე არსებულ რუბრიკებში ჟურნალში და რას ველით სიახლეს თქვენს რედაქტირებაში? შემოთავაზება მე 1 ოქტომბრიდან ვარ მოქმედი უკვე თავი რედაქტორი ჟურნალი ოკეისთვის. მაგრამ შემოთავაზება გამიკეთეს ერთი თვით ადრე დამირეკა ჟურნალი ოკეის დამფუძნებლებმა და შემომთავაზეს, ასე ვთქვათ, მაიკომ. მე ძალიან დიდი ხანი არ დამჭირდა ფიქრისთვის, მალევე მივიღე გადაწყვეტილება. მაიკომ ის ჩაგნიშნა დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საქმე გაქვს ნინჩო, მაგრამ იქნებ ესეც შეითავსო. ესე იყო? ზუსტად ესე იყო. რამოდენიმე საათი ხომ არ გაქვს თვეშიო და მე ვუთხარი რამოდენიმე საათი რისთვის გააჩნია, თორე ისე გონია რომ წუთი არ მაქვს, მაგრამ რაც უფრო გონია რომ წუთი არ გაქვს, თურმე აღმოჩნდება რაც მეც და მეტის იმატებ, მეტი და მეტი ხდება ეს დრო შენი რაღაცნაირად მრავალია რაღაც შენი ტეზის სფერო საქმიანობას თუ დაიმატებ, ამის დროს აუცილებლად გამოდის. ინტენსიურობიდან გამომდინარე მგონი
მგონია, რომ პირიქით უფრო კარგად გავარდნებ თავს, იმიტომ რომ დაგეგმარების პროცესში ყოველთვის მიყვარს მონაწილეობის მიღება, რა ხდება სხვადასხვა ამბების მოვლენების ეპიცენტრში ყოფნა. და როგორც იცი, მე თვითონ ვარ ჟურნალისტი, ჩემი მოწოდებით და ბავშვობიდან. კი ბატონო. დასრულებულიც მაქვს ეს ფაკულტეტი. ასე რომ მგონია რომ ჩემთან ახლოს არის. და როგორი იქნება რეფორმა ახალი რედაქტორის ხელში? თვითონ უკვე ფანტასტიკური ჟურნალია, ძალიან ბევრი იმუშავა ამ ჯგუფმა იმაზე რომ ჟურნალი იყოს რეპუტაციით საკმაოდ მაღალ დონეზე და ძალიან მომწონს, ოკეი, იმიტომაც დავთანხმდი. თავადაც იყავი მკითხველი აქტიური. მკითხველიც ვიყავი, კი, რა თქმა უნდა და რაღაცნაირად მომწონს ეს ჟურნალი. აი, კარგი cool არის უფრო ჩემთვის, ვიდრე დაუშვათ პრესას საერთოდ როგორც ახლა ყველა ისე ბევრი პრესა უკვე ხელში აღარ გივარდება, იმიტომ რომ ეს ნაბეჭდი მასალა ხო უკვე ძირითადად გაქვს შენს პატარა ტელეფონში ან კომპიუტერში მოქცეული, მაგრამ მე მინდა ზუსტად აი ეს ამას გავუსვა ხაზი, რომ ნაბეჭდი მასალა კიდეც სულ სხვა დატვირთვას იძენს და როგორც ყველაფერი დაგვიბრუნდა უკან ბუმერანგივით მე ვფიქრობ, რომ ეს ნაბეჭდი მასალაც ერთ დღესაც აუცილებლად ისე შეიძენს იგივე დატვირთვას, რაც იყო დაუშვათ 20 წლის წინ, როცა ხიბლი აქვს კეთან. კი, სულ სხვა ხიბლი აქვს, ეს ხიბლი არის დაკარგული, ამას ვერ გაექცევ, იმიტომ რომ დიჯიტალმა იგივე ინტერნეტ სივრცემ ეს მთლიანად თუ არა, ნაწილობრივ ძალიან დიდი ჩაყლაპა, რა თქმა უნდა, შეიძლება ჩაყლაპა როგორც ბიზნესი ხშირ შემთხვევაში, მაგრამ ამას არ ვეგუები, იმიტომ რომ მგონია რომ ნაბეჭდი მასალას იმხელა ძალა აქვს და იმხელა ენერგია მოაქვს შენთვის ხელში დაჭერას იგივე წიგნის, იგივე ჟურნალის და მე ამითი შენი ბიბლიოთეკის შევსებას რომ ადამიანისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება სათამაშო შეცვალა, თამაშები უფრო იხურება, ახლა სათამაშოების უზარმაზარი გიგანტი დაიხურა, რომელსაც მათ ვერ გაუძლო ინტერნეტ კონკურენციას, მაგრამ არ მგონია, რომ ეს იმუქრება წიგნებს და იმიტომ რომ აი ყოველთვის იარსებებს ადამიანი, ვინც აფასებს წიგნს, ვინც აფასებს და უნდა იარსებოს. ცხადია, მთავარი რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, გუნდური პრინციპით მუშაობის პერიოდში, ახალ სამუშაო ლოკაციაზე. რას მოითხოვთ გუნდისგან? კი, ძალიან კარგი გუნდი დამხვდა, ეს არ არის ძალიან ბევრი ადამიანები, მაგრამ არიან სუპერ პროფესიონალები, იციან თავიანთი საქმე და ჯერჯერობით მე ჩემი პირველი ნომრის დაგეგმარების პროცესში ვარ და უკვე იმდენი კარგი გამოიკვეთა, ველოდები რომ კარგი ნომერი იქნება პირველი. უკვე არსებულ რუბრიკებში რომელია თქვენი ფავორიტი? უკვე არსებულ რუბრიკებში კი, არის ეს სხვადასხვა ვერ გამოვყოფ ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ყველანაირ თემას ჟურნალი ძალიან საინტერესოა თქვენთვის. რა ინტერესებს დღეს უკვე ქართულ საზოგადოებას და რა სჭირდება ქართულ მკითხველს? ჟურნალი ოფის არის გადახილვა. აინტერესებთ ბევრი რამ აინტერესებს, რა თქმა უნდა, ის რაც ტენდენციაში არის დღეს, ის რაც არის მოდაში, ის რაც არის ტრენდული, ის რაც არის ახალი, მაგრამ ასევე აქტუალური ძალიან არის ქალების მხრიდან, იგივე ქალების მოვლის, თავის მოვლის სფერო, იგივე განათლების სფერო, იგივე რა მოხდა ახალი კულტურაში, მოდაში, ინტერიერის დიზაინში, რა ბევრი სხვადასხვა. ახალ პოზიციასთან ერთად ვიცი რომ ძალიან ბევრი კითხვაც გაჩნდა, დაიბადა უცბად კითხვა, გალფიდან წამოვიდა თუ არა ნინჩო ჯიბლაძე თუ ითავსებს გარკვეულ სამუშაო ლოკაციებს. კი, არა, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი პირველი და დიდი პრიორიტეტი, ჩემი სამსახური, რომელდანაც არ წამოვსულვარ და შევითავსებ ჟურნალ „ქეის“ მთავარ რედაქტორობას, მგონი გამომივა, იმიტომ როგორც გითხარით, დროის გადანაწილება იყო ჩემთვის ყოველთვის ძალიან დიდი გამოწვევა, მაგრამ აი ბოლო რამოდენიმე წელიწადში მოახერხე ის, რომ დროის მართვა, ასე ვთქვათ, ჩემ თავზე მაქვს აღებული მთლიანად და ჩემ ხელშია ეს ჩემი დროის გადანაწილება და კი, რა თქმა უნდა და რამოდენიმე საათს კვირაში დავუთმობ „ქეის“, დავუთმობ საღამოებს და როგორც მაიკომ აღნიშნა, რამდენიმე საათი ხომ არ გაქვსო? კი, რამდენიმე საათი გაქვსო. რამდენიმე საათზე მეტი ჭირდება, მინდა გითხრათ. ნამდვილად გეთანხმებით აბსოლუტურად. კრეატივზე ორიენტირებულ გალფსაც უნდა გკითხოთ, მიმდინარე პროექტები როგორია? მიმდინარე პროექტები არის ძალიან საინტერესო. ეხლა ვგეგმავთ 2018 წელს. მინდა გითხრათ, რომ 2017 წელი იყო ფანტასტიკური წელი გალფისთვის, იმიტომ რომ ყავდა ძალიან საინტერესო სახე, ძალიან საინტერესო სხვადასხვა პროექტები, რომელმაც საქართველოს მოიარა ერთმა-ერთი. იყო ზაზა ფაჩულია, რომელიც დღემდე რჩება ჩვენ სკვერჩი. 2018 წელს გვაქვს ბევრი სიახლე ჩვენი ხალხისთვის. ეს შეეხება როგორც გალფის
კრეატიულ ნაწილს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ასევე არამხოლოდ კრეატიულ ნაწილს, ანუ ხდება მთლიანად გალფის უფრო მაღალ სტანდარტებში აყვანა და ამას როგორ გავაკეთებთ თქვენ ტელევიზიაში მუდმივად აუცილებლად ვიქნებით კონტაქტზე, ბუნებრივია, მახსოვს აღნიშნე რომ ყოველთვის სახლის ძიებაზე და კრეატივზე ხართ ორიენტირებული, ამაზე წინა გადაცემაში ვისაუბრე, სამუშაო არეალს გულისხმობ, ისეველი მორიგ ახალ მიმართულებებს, კარიერულ სხვასთან ერთად, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში გვახარებს თქვენი წინ გადადგმული ნაბიჯების სხვადასხვა მიმართულებით, დღევანდელი გადმოსახედიდან რა იქნება თქვენი მორიგი ნაბიჯი? მორიგი ნაბიჯი მომავლისკენ? კიდევ თუ აპირებთ რაიმე მიმართულების შეთავსებას? იცით რა არის, განცა, როგორც გითხარით, მე ეხლა რო გითხარით, რომ ძალიან კვაყოფილი ვარ იმას, რასაც ვაკეთებ, რა თქმა უნდა, არა ვარ ესე, უბრალოდ იმას ვაკეთებ, ეხლა ამ წუთას, რაც შემიძლია, რისი საშუალებაც მაქვს დროის, ოჯახის და ყველა დანარჩენი ასპექტების გათვალისწინებით, იმის გამო რომ დრო მაქვს ცოტა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება, რა თქმა უნდა, რაღაცა სტოპ ეტაპი. მე აუცილებლად კიდე მოვსინჯავ რაღაცეებში ჩემს ძალებს. სწორედ ამას გულისხმობ. რომ აუცილებლად მოსინჯავ შესაძლებლობებს სხვადასხვა მიმართულებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის დათმობისთვის. კიდევ ასე დაგაანონსებ ნინჩო ჯიბლაძე, ჟურნალი ოკეის ახალი რედაქტორი, რომლისგანაც ველოდებით უკვე შედეგს და ცხადია აუცილებლად განვიხილოთ ქალების ნარატივის სერიალშიც, იმიტომ რომ კომფორტულად გრძნობს ნინჩო ჩვენთან თავს. ყველაზე კომფორტულად. მადლობა ნინჩო ჯიბლაძეს, დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. კომფორტული გარემო განაპირობებს, მე ვფიქრობ, პოზიტიურ და კრეატიული ინსპირაციის დაბადებას დღეს სწორედ ასეთ გარემოში ვიმყოფებით. მადლობა King David ამისთვის. რამდენიმე წამში უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გვალვთით. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. სამოცდაათი წლის მარგარეტ ჩანი მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გენერალური დირექტორის პოზიციაზეა. გლობალური ჯანდაცვის ორგანიზაციაზე პასუხისმგებელი ქალბატონი ჩინეთშია დაბადებული, დაოჯახებულია და ყავს ერთი შვილი. მარგარეტ ჩანი ებრძვის ისეთ დაავადებებს, როგორიცაა შიცი, ტუბერკულოზი, მალარია და სხვა. მარგარეტი აღნიშნულ პოზიციაზე მეორე ვადით აირჩიეს. მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელი მსოფლიოში ყველაზე ძლიერ ეპიდემიას ებოლას გადააწყდა, რომელმაც უკვე რამდენიმე ათასი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. 2014 წლის სექტემბერში მან შექმნილ სიტუაციას საზოგადოებრივი ჰუმანიტარული ეკონომიკური კრიზისი უწოდა და იგი ნაციონალური უსაფრთხოების საფრთხედ მიიჩნია. ეს სიტყვები ჟენევაში გამართულ კონფერენციაზე განაცხადა. ჩანი ახლა საკუთარი მეორე ვადის პერიოდში იმყოფება და შესაძლოა სწორედ ებოლა გახდეს გადამწყვეტი მომენტი მის კარიერაში. ჩანი აღიარებს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ მალევე ვერ შეძლო ეპიდემიის მასშტაბების, სირთულის და ყველა რისკის შეფასება. მახსოვს რამდენიმე დღის წინ ქალების ნარატივის სერიალში ვხარობდით გამარჯვებით, სწორედ ეს გამარჯვება ახლა უკვე ჩვენთან ახლოს მყოფ სტუმართან ერთად უნდა განვიხილოთ. მე დავაანონსე კიდეც, რომ აუცილებლად გახდებოდა ქალების ნარატივის სტუმარი ნინო ბაციაშვილი, მეხუთე ქალია საქართველოში, რომელმაც ეს წოდება მიიღო და 36 ქალი მსოფლიოში, რომელსაც გროსმაისტერის წოდება აქვს. მივესალმებით ცხადია ნინო ბაციაშვილს, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის პირველ რიგში და დროის გამონახვისთვის. ვიცი რომ ძალიან ბევრ მოლოცვას იღებთ ამ დღის განმავლობაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოლოცვები გახარებთ და კიდევ მეტ мотивაციასაც გმატებს სამომავლო ნაბიჯებისთვის. მადლობა. როდის დაინტერესდით ჭადრაკით და როგორი იყო თქვენი
აღფრთოვანების ეტაპები აი ძალიან საინტერესოა სწორედ ამ მიმართულებით. ბავშვობიდან დაიწყეთ ჭადრაკი როგორც ვიცი. ბავშვობიდან და თამაში. რამდენი ტურნირი და გამარჯვება უკვე წლების განმავლობაში. წლების განმავლობაში ალბათ 25 წელია უკვე ჭადრაკს თამაშობ, უამრავი გამარჯვება მაქვს, მაგრამ ეს გამარჯვება იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი წოდება ჭადრაკში, საერთაშორისო დიდოსტატი კაცებში, გროსმაისტერი ესე ვთქვათ. გროსმაისტერი როგორ ჟღერს არა? ინო. როგორ გრძნობ თავს გროსმაისტერს რომ გიწოდებენ? ამაღლებულად? ძალიან ხარიაკი. მაღალი რეიტინგის მქონე მოჭადრაკეებთან შერკინება, ეს აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და გამარჯვება. მოგვიყევით რა ხდებოდა კუნძულ მენზე და როგორ ვითარდებოდა მოვლენები ეტაპობრივად. კუნძულ მენზე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ ქალებში საჭადრაკო სამყაროს ლიდერს ჰოუი ფრანს მოუგე თეთრი ფერებით, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ის ყველა ქალზე უკეთესად თამაშობს, სადღაც 150 პუნქტით მეტი აქვს რეიტინგი ყველა ქალთან შედარებით. ესე ვთქვათ, გამორჩეული პიროვნება საჭადრაკო სამყაროში და ეს იყო ალბათ დასაწყისი. ამის შემდეგ ორი აიმ გავაკეთე ძალიან ძლიერ მოჭადრაკეებთან 2007-სიანებთან, შემდეგ კიდევ 2006-სიანს მოუგე, ესე ვთქვათ, ეს გროსმაისტერს კაცებში და კაცებში გროსმაისტერი. საკმარისი ხო, რომ ეს ნორმატივი შემეცრულებინა, ერთი ნორმატივი გამაკლდა ამ დიდოსტატობისთვის და ბოლო ნორმატივი წავიღე და როგორ ჩამოყალიბდა თქვენი ურთიერთობა? მოწინააღმდეგეებთან კომუნიკაციები როგორ ჩამოყალიბდა? მოგიკითხეს, მოგილოცეს მას შემდეგ, რაც ეს არაჩვეულებრივი ტურნირი ჩატარდა? კი, ყველა აღფრთოვანებული იყო და ძალიან გაოცებულიც იყვნენ ჩემი ამ წარმატებით და ბოლოს უკვე ყველანი მილოცავდნენ და საკმაოდ ეს გაოცება გამოხატეს პირდაპირ? კი, გამოხატეს, იმიტომ რომ აი ესეთ დონეზე მე მანამდე არასოდეს მითამაშია, ესეთი პარტიები არასოდეს მქონია და ყველა გამოხატავდა, რომ აი წვიმოლე თამაში. თქვენთვის სამაგალითო მოჭადრაკე ქალი ვინ არის? ამჯერად ჩემთვის სამაგალითო აი ეს ჰოუი ფანია, რომელიც მართლა ყველა სტიმულს გვაძლევს, რომ კაცებთანაც შეიძლება ბრძოლა და კაცებთანაც შეიძლება კონკურენციის გაწევა. აი სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ნინო, იყო ტენდენცია ჭადრაკში მეტი კაცი და ნაკლები ქალი მეთანხმებით ალბათ. ხდებოდა ეს ხშირად. დღეს რა ვითარებაა ბალანსის კუთხით? საერთოდ ესეც არის პროცენტულად მეტი კაცი თამაშობს ჭადრაკს, ვიდრე ქალი, მაგრამ საქართველოში არ შეინიშნება ეს, იმიტომ რომ საქართველოს ტრადიციულად ქართული ჭადრაკის ქალთა მხრივ ძალიან განვითარებულია. შეგვიძლია გავიხსენოთ ნონა გაფრინდაშვილი, მაია ჩიბურდანიძე და ანუ ესე ვთქვათ, ძალიან დიდი სახელი გვაქვს და მოდიან ბავშვებიც, გოგონებიც მოდიან და ბიჭებიც მოდიან. გოგონებიც ჭარბობენ, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს შეიძლება გოგონები. ითქვას, რომ ნორმალურად არის ეს სიტუაცია, დაბალანსებული. როდესაც შემდეგი ტურნირი? დღეს ვიფრინავთ ღამე ევროპის საკლუბო ჩემპიონატზე ბათუმის კლუბი ნონა იასპარესებს. ჩვენ ორჯერ პირველი ადგილი დავიკავეთ, ერთხელ მეორე და რავიც შევეცდებით, რომ პირველი ადგილი დავიკავეთ. როდის ბრუნდებით? აუცილებლად უნდა მოვიკითხო შედეგები. ერთ კვირაში 15 ერთ ოქტომბერს. კვირაში აუცილებლად გავაჟღერებთ ქალების ნარატივის სერიალში კიდევ მორიგ გამარჯვებას. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ჭადრაკი ინტელექტუალური თამაშია, ცხადია, რომელშიც ორგანულადაა შერწყმული, თქვა, ხელოვნების, მეცნიერების და სპორტის ელემენტების მიღმა. ძალიან საინტერესოა მეფე დედოფლის და პაიკის მიღმა რა ხდება. აი ნინო ბაციაშვილის პროფესიულ არჩევანში საინტერესოა კიდევ რა მიმართულება ცხოვრობს, იმიტომ რომ მე ვიცი რომ დაამთავრეთ რა თქმა უნდა უნივერსიტეტი, თუმცა არ გაგიგრძელებიათ თქვენი პროფესიით მუშაობა ამდენი წლის განმავლობაში. და მთლიანად ჩაფლული ჭადრაკს ვაკეთებ. რა იყო პროფესიული არჩევანი თქვენი? ესე გადავწყვიტე, რომ ეს არის ჩემი საქმე და ეს უნდა მეკეთებინა და ეს უკეთ გამომდის, ესე ვთქვათ. თუმცა რაზე სწავლობდით? რა იყო თქვენი კავშირგაბმულობაში. კავშირგაბმულობაში არ ყოფილხართ ერთ-ერთი არასოდეს ერთ წამს არ ვიმუშავე. და ცნობილია რომ ჭადრაკი ხელს უწყობს აზროვნების, ლოგიკის, ყურადღების კონცენტრაციას, რა თქმა უნდა, თვითკრიტიკის განვითარებასაც სხვა შორის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ რამდენად გეხმარებათ ყოფით ცხოვრებაში სწორედ აი ეს მიმართულებები, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ბავშვობიდან სწორედ ჭადრაკს თამაშობთ. ეს ნებისმიერი მიმართულება უნდა იყოს გამომუშავებული უკვე ორგანულად. კი, ორგანულად კონცენტრაციას გივითარებს და ალბათ უფრო ბრძოლის უნარიანობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ცხოვრებაში. გამარჯვებისკენ სწრაფვას. კი, მაგრამ აი უფრო ბრძოლის უნარიანობას, რომ რაღაცნაირად არ ჩამოვჭეთ არავის. გქონიათ ბარიერები მსგავსი ცხოვრებაში, რომელშიც სწორედ ეს მიმართულებები დაგეხმაროთ? კი, რა თქმა უნდა, ბარიერები ყოველთვის არის და ყოველთვის არის ხელშემშლელი მომენტები, მაგრამ და სიამოვნებას განიჭერთ ბარიერების გადალახვა. კი, რა თქმა უნდა. სად ხედავთ საკუთარ თავს დაახლოებით 5 წელიწადში? არ ვიცი, ჯერჯერობით მინდა რომ ჭადრაკი ვითამაშო. ალბათ 5 წელიც ვითამაშებ და მე გადავწყვეტ. მოსწავლეები არ გეხმიანებიან? სურვილით რომ ჭადრაკი ასწავლო? კი, სურვილი ბევრს აქვს, მაგრამ მე ჯერჯერობით რო არა მაქვს, რომ სხვებსაც დაუთმო. წარმატებას გისურვებთ, ნინო, უკვე მორიგ ტურნირში თქვენს გუნდს 5
ადამიანი ხართ გუნდში როგორც ვიცი. წარმატებას გისურვებთ, აუცილებლად უნდა მოვიკითხოთ თქვენი ამბავი და იმედი მაქვს რომ გამარჯვებას დავაანონსებთ ქალების ნარატივის სერიალში. ნინო ბაციაშვილი მოჭადრაკე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა კომფორტული გარემოსთვის. King David-ს ჩვენ აუცილებლად მოვალთ უკვე შემდეგ პარასკევს. სწორედ ამ გარემოში მორგი აქტუალური თემების განსახილველად, თუმცა მანამდე არაჩვეულებრივი შაბათი კვირა უნდა გისურვოთ. ორ შაბათს კვლავ შევხვდებით უკვე ქალების ნარატივის სტუდიიდან ერთმანეთს. მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად ზუსტად 11 საათზე ტელევიზორის პირდაპირ ეთერში. ბედნიერად.